მე ვარ რეზიდ გებუაძე 17 წლის მე-12 კლასელი და ვარ კლიმატის აქტივისტი კლიმატის აქტივიზმი ეს არის ძალიან ვრცელი თემა და ვრცელი ასე რომ ვთქვათ მოვალეობა რადგან ამ დროს ვალდებული ხარ რომ გაუზიარო ინფორმაცია ყველაფერი ფაქტობრივად რაც იცი კლიმატის ცვლილებების და გარემოს დაცვის შესახებ შენს თანატოლებს შენს სოციალურ ჯგუფებს და იმ ხალხს რომელთა გარშემოც და რომელთა წრეშიც ტრიალებ დიდი მისია აქვს რეზის ადამიანებს ბუნებაზე ფიქრი უნდა ასწავლოს ფიქრი და ზრუნვა. ბევრი ელაპარაკოს გარემოზე, რომელიც სულ უფრო მეტად იცვლება და სადაც სულ უფრო მეტი საფრთხე ჩნდება. რეზი ამ პატარა კამერით ფილმს იღებს და ამ ფილმით ბევრ რამეს იტყვის. მოყვება კლიმატის ცვლილებაზე, იმ საფრთხეებზე, რომლებსაც ეს პროცესი გარემოსა და ადამიანებს უქმნის. მაგრამ ამ ფილმში იქნება იმედიც. იმედი, რომ თავად ადამიანების ქცევა ბევრ რამეს შეცვლის სასიკეთოდ. გადავწყვიტე რომ ქალაქის რუტინული ცხოვრება, ქალაქში არსებული გარემოს დაცვითი პრობლემები და მეპირისპირებინა საქართველოს ტყეებთან. საქართველო მდიდარია ტყეებით, ეს ძალიან ცნობილი ფაქტია და შესაბამისად აი ამ სიმწვანის, აი ამ ნაცრისფერ ასე რომ ვთქვათ, რეალობასთან დაკავშირება მინდოდა. სულ ცოტა ინფორმაციაც კი მყარა იმისთვის, რომ შენ შენი ცხოვრების წესის შეცვლისკენ მოგიწოდოს ამ ინფორმაციამ და ზოგადად იმის მოტივაცია მოგეცეს რომ კლიმატის ცვლილების წინააღმდეგ შენ შენი წვლილი შეიტანო. შესაბამისად მე მომავალში რა პროფესიაც არ უნდა აღიჩიო, ვაპირებ რომ აი ჩემი როგორც ერთ ჩვეულებრივი მოქალაქის წვლილი შევიტანო კლიმატის ცვლილების შეჩერებაში, შენელებაში უფრო და ასევე ისიც დიდი პრობლემაა რომ განსხვავებულ სფეროებს შორის ხშირად უარყოფილი რჩება ხოლმე ეს თემა ზოგადად კლიმატის ცვლილება და გარემოს დაცვა. სხვადასხვა სფეროებში, მეურნეობის სხვადასხვა სფეროებს გულისხმობ, ასევე ბიზნესებს და ასე შემდეგ და რადგან აი ფიქრობ რომ ესაა ყველაზე დიდი პრობლემა, რადგან გარემოს დაცვას ცალკე თემად განვიხილავთ, კლიმატის ცვლილებას ცალკე თემად განვიხილავთ და ამათი დაკავშირება იქნება ალბათ ჩემი პრიორიტეტი მომავალში. თუმცა შეიძლება ნაუმხილვა აკეთოთ აპლიკაცია საიტი, ინფორმაციის გავრცელება და ასე შემდეგ. სწორედ მომავალზე ესაუბრება ეთუნა ასანაშვილი თანატოლებს, წინანძლისა და კონტოლის საჯარო სკოლების მოსწავლეებს. უყვება იმ პროფესიებზე, რომლებსაც საქართველოში ძალიან ცოტა ირჩევს და რომლებიც გარემოს დაცვისთვის უმნიშვნელოვანესია. უხსნის, თუ რომელ უნივერსიტეტებში შესაძლებელი ამ პროფესიების დაუფლება და სად შეძლებენ დასაქმებას. თავად ეთუნამ არჩევანი უკვე გააკეთა და ზუსტად იცის, რომ მომავალ პროფესიას გარემოს დაცვას დაუკავშირებს. ძალიან კარგი შეგრძნება, როცა ანუ ამ თემაზე საუბრობ, გისმენენ, აინტერესებთ და ნუ ტრენინგის შემდეგ რამოდენიმეს მაინც მოეწონება და დაფიქრდება, რომ თვითონაც გადადგას რაღაც ნაბიჯი. ეხლა დღევანდელი ტრენინგის შემდეგაც რამოდენიმე ბავშვი მოვიდა და გამომეხმაურა ჩემს ტრენინგზე. ძალიან გამიხარდა დეფიციტური პროფესიების შესახებ ასე რომ დაინტერესდათ. ჩემ თავს ხედავ განახლებადი ენერგიების, ტექნოლოგიების განვითარებაში, ანუ ახალი ინოვაციები და ახალი ტექნოლოგიები ძალიან მაინტერესებს და ანუ მზის ქარის, ახლა მითუმეტეს წყალბადის ენერგია შემოვიდა, ძალიან აქტუალურ ხდება და კიდევ იქ ბიომასა, აი ჩემს ძალიან საინტერესო და მიმზიდველი პროფესია მითუმეტეს ტექნოლოგიების და ინჟინერიის განერთიანებით. გარემოს დამცველები ბევრს საუბრობენ იმაზე, თუ რა მოაქვს კლიმატის ცვლილებას სამყაროსთვის და რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანებს ჰქონდეთ ამის შესახებ ინფორმაცია, რაც შეიძლება ადრეული ასაკიდან, რათა იცოდნენ, როგორ გადარჩნენ. იმდენად მნიშვნელოვანია ეს ჰაერი ჩვენი განვითარებისთვის, ძალიან ბევრი არაფასებს ამ ყველაფერს. აი გონებრივადაც ძალიან იცვლებია ის ჰაერზე რომ გადიხარ, უფრო მეტი და მეტი ახალი-ახალი ინფორმაცია და ახალ-ახალი იდეები მოგდის. და კიდევ ერთი რაც უნდა მეთქვა ის რომ აი ბავშვებისთვის ის ადამიანები ბავშვები რომლებიც თუნდაც არ ცხოვრობენ ესე დაბაში და აი კატასტროფების ზონაში ცხოვრობენ, მათთვისაც საზიანოა. ეს მწვანე ბანაკია და აქ ყოველ წელს 14-დან 17 წლამდე მოზარდები. გარემოსა და კლიმატზე სასაუბროდ საქართველოს თითქმის ყველა კუთხიდან იკრიბებიან.
მათთან დარგის ექსპერტები 10 დღის განმავლობაში მუშაობენ და ასწავლიან გარემოს დაცვის მნიშვნელოვან საკითხებს. ელაპარაკებიან კლიმატის ცვლილებით გამოწვეული კატასტროფების შესახებ. შემდეგ კი მონაწილეები მენტორებთან ერთად ამზადებენ პროექტებს თავიანთ მუნიციპალიტეტებში კლიმატის ცვლილებით გამოწვეული კატასტროფების რისკის მართვის შესახებ. აქ ასწავლიან როგორ გაუზიარონ ინფორმაცია სხვებს. Მათ, ვინც ჯერ არაფერი იციან, მაგალითად, ყინვარების თნობაზე, წყალდიდობების, ღვარცოფების, მეწყრების, ზვავებისა თუ გვალვების გამომწვევ მიზეზებზე. Იმაზე, თუ რას მოიტანს თუნდაც ათასობით კილომეტრებს იქით მიმდინარე პროცესები თითოეული ადამიანისთვის, როგორ აისახება ის ყველა ცხოვრებაზე, როგორ უნდა მოიქცნენ ბუნებრივი კატასტროფების დროს. Წონე ბანაკი საქართველოში უკვე მესამე წელია ეწყობა. Ეს ინიციატივა კლიმატის მწვანე ფონდის, გაიროს განვითარების პროგრამისა და საქართველოს მთავრობის ერთობლივი პროექტის ფარგლებშია, რომელიც 2019 წელს დაიწყო ქვეყანაში მრავლობითი საფრთხისშემცველი ადრეული შეტყობინების სისტემების დასანერგად. Შემდეგ კი რეზის და ეთუნას მსგავსად. ეს მოზარდები ხდებიან კლიმატის ელჩები დიდი მისიებით, დიდი გეგმებით და მიზნებით, რომ ბუნება გადაარჩინონ. Საქართველოს უკვე 150-მდე კლიმატის ელჩი ხავს. მწვანე ბანაკში ძალიან საინტერესო სანახავია ის თუ როგორ იცვლება თვითონ ცნობიერება კლიმატის ელჩების, რომლებიც ამ ბანაკს გადიან. ანუ იმ 10 დღის განმავლობაში ძალიან ბევრი ინფორმაციას ვაწვდით, ძალიან ბევრ სიახლეს იღებენ და ძალიან საკმარისად კვეთრად იცვლება მათი მიდგომები, მათი სურვილები. Და ზოგადად ძალიან საინტერესო ახალგაზრდა თაობა მოდის, იმიტომ რომ ბევრ კითხვებს სვამენ და არ აკმაყოფილებთ უბრალო პასუხები, რომლებიც კი ან არას შეიძლება მოიცავდეს, ან იმიტომ პასუხი არ აკმაყოფილებთ ცხადია. Და აინტერესებთ კონკრეტული ნაბიჯები, რა შეიძლება გააკეთდეს. Იყო ძალიან საინტერესო იდეები, გააკეთეს ძალიან საინტერესო პოსტერები ბავშვებმა. ძალიან ერთ-ერთმა ბავშვმა ასევე გააკეთა, ერთ-ერთმა კლიმატის ელჩმა გააკეთა მაინკრაფტის ერთ-ერთი ეტაპი, რომელიც გულისხმობდა, ამ ეტაპზე ხდებოდა, ასე ვთქვათ, მისია იყო, რომ ხდებოდა წყალდიდობა და მოთამაშე უნდა დროულად გაცლოდა ტერიტორიას, ასულიყო სიმაღლეზე, ანუ ის ინფორმაცია, რაც ჩვენ მივაწოდეთ, როგორ უნდა მოიქცეს კატასტროფის დროს, მაგალითად წყალდიდობის დროს, ეს ინფორმაცია იყო ზუსტად გამოყენებული ამ თამაშში. ამაზე ფიქრი კი ძალიან პატარა ასაკიდან იწყება, თუნდაც სკოლამდე. ეს თბილისის მე-19 საჯარო ბაგა-ბაღის აღსაზრდელები არიან, რომლებიც აი ახლა სწავლობენ, როგორ გაუმკლავდნენ ტყის ხანძარს. სწავლობენ, როგორ გადაარჩინონ ცხოველები. ჩქარა, გავდივარ! გავდივართ, გავიყვანო ტყიდან! გადარჩა ტყე! 3-4 წლის ასაკის ბავშვებს აღმზრდელები კლიმატის ცვლილების შესახებაც უყვებიან. უხსნიან, მაგალითად, რას ნიშნავს გარემოს დაბინძურება, და რა იმუქრება ამ დროს სამყაროს. ნახეთ თქვენს წინ ორი დედამიწა. ერთი არის სუფთა დედამიწა, მეორე ნახეთ როგორი დაბინძურებული. ბაღის აღმზრდელი ნათია მომლაძე ფიქრობს, რომ სწორედ ამ ასაკიდან უნდა დაიწყოს ადამიანის ქცევის ფორმირება. უკვე წესჩვეულებას სწავლობენ ბუნებაში. წესჩვეულებას, როგორ უნდა მოეპყრონ ბუნებას. რომ ტყეში რომ წავლენ, ლაშქრობა თუნდაც რომ მოაწყობენ, ისეთ ადგილზე უნდა დაემთოს კოცონი, რომ ის უნდა ჩააქრონ, კარგად შეამოწმონ, ნაპერწკალისადმი არ გადავიდეს, თქვათ, რომ ამით ხე მცენარეს არ დააზიანონ, თქვათ, რომ გზაში მიდის და ამჩნევს ბავშვი, რომ იქ თქვათ უფროსმა ნარჩენი დააგდო, მივა და ეტყვის, ურჩევს, რომ მაგალითად როგორ მოიქცეს. აი, ჭიდრო კავშირში ყავს ბავშვები ბუნებასთან, ჯერ ეზო სივრცეში გაყავს. ესენი ასაკობრივად ძალიან პატარები არიან. 4-5 წლიან ასაკში ჩვენ უკვე შევძლებთ, რომ ექსკურსიები მოვაწყოთ ცოტა შორმანძილზე ბუნებაში. და რა იციან მოქალაქეებმა კლიმატის ცვლილების შესახებ? ქვეყანაში პირველი მასშტაბური კვლევა ამის თაობაზე 2020 წელს ჩატარდა და აღმოჩნდა, რომ გამოკითხულთა 97% რაღაც მაინც სმენია კლიმატის ცვლილების შესახებ. ამავე კვლევის მიხედვით, საქართველოს მოქალაქეთა 58% მიიჩნევს, რომ
კლიმატის ცვლილება უფრო მნიშვნელოვანი გამოწვევაა, ვიდრე საერთაშორისო ტერორიზმი და შეიარაღებული კონფლიქტები. 36% კი ფიქრობს, რომ ვერაფერს გააკეთებს კლიმატის ცვლილების დასაძლევად. საქართველოში საჯარო განხილვების შედეგად ახლა მიმდინარეობს კლიმატის ცვლილების კანონის შემუშავება, რომელიც საბოლოოდ პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს. ქვეყანაში დაწყებულია გარემოს დაცვითი განათლების სახელმძღვანელოების დანერგვა სწავლების ყველა საფეხურზე. თუმცა სპეციალისტების შეფასებით, ამხრივ საქართველოს ჯერ კიდევ ბევრი გამოწვევა აქვს. Mainz ეს საწყისი ეტაპია, არ არის არც სახელმძღვანელოებში იმ დოზით მოცემული, რა დოზითაც უნდა იყოს, როდესაც იმის გათვალისწინებით, რა რეალობის წინაშეც თუ გევართ ჩვენ. Ჩვენ ვხედავთ, რომ ის ბუნებრივი კატასტროფები, რაც თამდევია კლიმატის ცვლილების ძალიან იმატებს და უფრო ხშირია ხოლმე, ამიტომ აი ამ რეალობის გათვალისწინებით უფრო სისტემურად უნდა იდოს ეს ინფორმაცია საგანმანათლებლო პროგრამებში და სხვადასხვა საგნებში და მასწავლებლებიც უფრო აქტიურად უნდა იყვნენ აღჭურვილი ამ ცოდნით. ჩვენი პრობლემა ისაა, რომ კვლევები არ მიმდინარეობს ამ მიმართულებით და თუ არ გვექნება კვლევები და მონაცემები, ჩვენი გადაწყვეტილებები არ იქნება, რასაც ვეძახით, ფაქტებზე დაყრდნობილი. ჯერჯერობით სამწუხაროდ ადაპტაციის გეგმაც არ გვაქვს, ანუ სტრატეგიაც ამ მიმართულებით უახლოეს მომავალში დაიწყება. ამ მიმართულებით მუშაობა ყველაზე მეტად გვჭირდება და იგივე აი ადგილებზეც რეგიონების დონეზეც შესაბამისი საადაპტაციო გეგმებია საჭირო, რომ ხედავთ, რომ ეს ყველაზე ესეთი მტკივნეული თემაა ჩვენთვის, იმიტომ რომ აქ ყველაზე მეტად გვიჭირს რეალურად. დარგის სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ კლიმატის ცვლილებასთან ბრძოლაში უმნიშვნელოვანესია მოქალაქეთა ცნობიერება და მიმართულებით აქტიური მუშაობა სკოლამდელ, სასკოლო თუ საუნივერსიტეტო საფეხურებზე. საქართველოს გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრის ხელმძღვანელი ამბობს, რომ სახელმწიფო ამ საკითხებზე მნიშვნელოვან რესურსს ხარჯავს. აკადემიური კუთხით ყველაზე მაღალი ქულების მფლობელებს გადაეცემათ მწვანე სტიპენდია, ამ ეტაპზე უკვე გადაცემული არის 64 სტიპენდია, ან ყავს 64 მწვანე სტიპენდიანტი, მათ შორის ყველაზე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ჰიდროლოგები, გეოლოგები, გარემოს ინჟინერია, ეკოლოგია, გარემოს დაცვითი პოლიტიკა და მენეჯმენტი და ჯამში, რა თქმა უნდა, კლიმატის ცვლილება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მდგრად განვითარების სპეციალისტების არსებობა ქვეყანაში. აგრო სტიპენდიები დავნერგეთ ჩვენ მწვანე სტიპენდიები სტიპენდიების პროგრამის დანერგვის შემდეგ მწვანე სტიპენდიების პროგრამა მიმდინარე დადებითი შედეგი მოიტანა და გვაჩვენა სტუდენტების დაინტერესება, ახალგაზრდების ინტერესი და შეუქმნა რეალურად მოტივაცია მათ თუნდაც პროფესიების მიმართულებით. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ სოფლის მეურნეობის მიმართულებითაც დაგვენერგა სტიპენდიების პროგრამა და ამ პროგრამის სახელი არის აგროსტიპენდიების პროგრამა. მწვანე სტიპენდიებისგან განსხვავებით აგროსტიპენდიები ვრცელდება როგორც პროფესიულ დონეზე, ისე საბაკალავრო და სამაგისტრო დონეზე. სოფლის მეურნეობის სექტორში ძალიან მნიშვნელოვანი არის პროფესიული განათლება და შესაბამისი კადრების არსებობა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ფარავთ აგროსტიპენდიების ფარგლებში სამივე საფეხურს, წელს პირველად განვახორციელეთ და ყავს უკვე 32 აგროსტიპენდიანტი. აი ამ მოზარდებს სჯერათ, რომ ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი მისია აქვთ, რაც შეიძლება მეტ ადამიანს გაუზიარონ ინფორმაცია თუ როგორ ცვლის კლიმატის ცვლილება სამყაროს და სჯერათ, რომ გადარჩენის ერთ-ერთი მთავარი გზაც სწორედ ეს არის.